ახლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. შუამთობის დღესასწაულზე აჭარის მაღალმთიანეთში ჩასულმა მიხეილ სააკაშვილმა აჭარა საქართველოსგან გამოყო და აჭარისა და საქართველოს უკეთეს მომავალზე ისაუბრა. საქართველო და აჭარა მხოლოდ წინ უკეთესი მომავლისკენ იმოძრავებს. ეს განცხადება საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ კურორტ ბეშუმში მოსახლეობასთან შეხვედრისას გააკეთა. დავიდეთ, ეხლა ეხლა ჩვენი მოსვლის დროც არის. მეტი საქმე არ მაქვს, რომ ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენგან დაგაბაროთ და გაგკრევინოთ. ის ხალხი ვინც გეუბნება რომ უნდა დაბრუნდეთ ძველი იმპერიული კონტროლის ქვეშ, რადგან იქ უფრო კონტროლად გძლობთ თავს. ჩვენ მათ გვინდა უთხრათ, ჩვენ უკან წასასვლელი არსად აღარა გვაქვს. საქართველო და აჭარა იმოძრავებს მხოლოდ წინ უკეთესი მომავლისკენ, როგორც ჩვენ ყველამ ერთად დაუსახელთ. მეტი საქმე არ მაქვს, რომ ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენ დაგანგრევინოთ. ასე მიმართა ოპოზიციას აჭარის მაღალმთიანეთში ასულმა მიხეილ სააკაშვილმა. პრეზიდენტმა ოპოზიცია გააკრიტიკა, რომელიც მისი თქმით აშენებული ქვეყნის დანგრევასა და ხელისუფლების კორუმპირებული ძალებისთვის დაბრუნებას აპირებს. ამას წინათ ერთი რომელიღაცა ადამიანს მოუკარი თვალს, პოლიტიკოს, და ესე იწახოდა, რომ კი ბევრი ააშენა მთავრობამ, ბევრი გააკეთეს ამ ხალხმა. კავიდან ეხა და ეხა ჩვენი მოსვლის დროც არის. მეტი საქმე არ მაქვს, რომ ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენგან დაგაბაროთ და გაგკრევინოთ. იმიტომ რომ ყველაფრის დაგრევა ძნელია, მაგრამ ისეთი სპეციალისტები არიან გრევის. ისეთი ექსპერტები არიან, მაგათ ხელში რომ ჩაუგდოთ, თუნდაც ჩვენიც 50 საათულიან სათამჯერები, შეიძლება ორ თვეში არაფერი აღარ დარჩეს იქიდან, ნუ რას უკაცრავად. მიხეილ სააკაშვილმა აჭარის მთავრობის თავმჯდომარის ლევან ვაშალომიძის ქონებრივ მდგომარეობაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მას 8 წლის განმავლობაში საცხოვრებელი სახლიც კი არ გამოუცვლია. პრეზიდენტმა ისიც აღნიშნა, რომ ვაშალომიძე აჭარის მშენებლობით იმდენად დაკავებულია, რომ ოჯახს დღემდე ვერ მოეკიდა. აი გიდაგით. ამ კაცმა. რაც ჩამოდიოდა ერთი და იგივე ხის კოხში ცხოვრობს ბეშუმში და ბათუმშიც იქ ცხოვრობს, როცა როგორც ვიცნობდი, როგორც სტუდენტი. განსხვავება იცით რაშია? კორუმპირებულ მართველებსა და ჩვენ თავრობას შორის. ლევან ვაშალომიძემ ვერ აიშენა სახლი ამ 8 წლის განმავლობაში და არ აიშენა. ოჯახსაც კი ვერ მოიკიდა 8 წლის განმავლობაში. მაგრამ სამაგიეროდ მან ააშენა ახალი აჭარა.